საქართველოს დემოკრატიზაციის გზამკვლევი ასეთი სახელწოდებისაა და ამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის მიერ გამოცემული სტატიათა კრებული, რომლის პრეზენტაციაც დღეს ქორთიარდ მერიოტში გაიმართა. ნაშრომში საქართველოში მიმდინარე დემოკრატიზაციის პროცესებია შეფასებული. წიგნში ავტორები ყურადღებას ორ ძირითად თემაზე ამახვილებენ: სახელმწიფო უსაფრთხოებასა და ადამიანის უფლებათა დაცვაზე. Ნურავის ეგონება, რომ ამ წიგნის საკითხის შემდეგ პირდაპირ დემოკრატიის აყვავების მომსწრე გახდება, მაგრამ ფაქტია, რომ ვისმენთ რა პრეზიდენტის გამოსვლებს უკანასკნელ ხანებში, რომელშიც ის გვარწმუნებს, რომ ის და მისი პოლიტიკური ძალა დემოკრატიის დამცველებად გვევლინებიან, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ჩვენ დანარჩენები ვართ თავდამსხმელები დემოკრატიაზე.